Moon River, wider than a mile, I'm crossing you in style someday. You dream maker, you heart breaker, wherever you're going, I'm going your way. Two drifters off to see the world, there's such a lot of world to see. We're after the same band, my huckleberry friend, Moon River, and me. Round the band, my huckleberry friend, Moon River, and me. Bellissima. Ჩვენი მუსიკალურად დაწყებული შუა დღე, ესე მუსიკალურად და ძალიან ლამაზად გაგრძელდა და დამეთანხმება ჩვენი მაყურებელი მედეა მირიანაშვილი და დინი ვირსალაძე არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. მადლობა. პირველ რიგში, ელენე, მგონი მილოცვით შეგვიძლია დავიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხნის წინ იყავით იუბილარი, ხო, რამდენიმე დღეა სულ. ასე რომ მოგილოცავთ, ეს ამბავი მომიდა ჩვენამდე და რატომღაც ესე გონია, რომ თქვენი დაბადების დღე დღეს სასწაული მარტო თქვენთვის არ იქნება და სტუმრებისთვისაც იქნებოდა დღესასწაული, იმიტომ რომ ესეთი განწყობა შეიქმნებოდა. მე მგონი არ ვცდები ამაში. არ ვცდები, იმიტომ რომ ისეთი სამეგობრო წრე ყავს, ზუსტად ვიცი რომ გამორიცხულია ის დღე არ დამთავრდეს ძალიან დიდი ფეირვერკებით და კონცერტით. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგილოცავთ, როგორ ხარ? მადლობა. მადლობთ. სწორად ვწანეთ. მე მგონი ეს მხოლოდ ჩემი დღესასწაული არ არის, იმიტომ რომ წლიდან წლამდე ყველას განსაკუთრებულად ახსოვს ეს დღე, ვინაიდან ყველანი ერთად ვიკრიბებით და განსაკუთრებული განწყობით და სიხარულით ხვდებით ერთმანეს პირველ რიგში და ერთად ატარებთ ამ დღეს. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ გადაიქცა კონცერტად დაბადების დღე. გასაკვირველია. კი, გასაკვირველია, ყველა შემიძლია ვიამაყო, რომ ვინც კი ნიჭიერი ადამიანი ბრძანდებით ამ ქალაქში, ყველანი შემიძლია ჩემს მეგობრების სიაში მქონდეს ბედნიერება, რომ ვიხილო, ნახო და მქონდეს ბედნიერება მათთან ერთად გავატარო ბევრი დღე. დაბადების დღე იქცა კონცერტად და გაუმართლა სტუმრებს ნამდვილად, მაგრამ მე მაინც ეჭვი მაქვს, რომ ბევრმა ჩვენმა მაყურებელმა შეიძლება დღემდე არ იცოდა, რომ ესეთი არაჩვეულებრივი მუსიკალური შესაძლებლობები გაქვთ, ხო, შეიძლება იციან ქველმოქმედების შესახებ, რომელსაც ეწევით თქვენდასთან ერთად, მაგრამ მაინც მგონია, რომ იმდენი მსმენელი რამდენიც უნდა ყავდეთ, არ ყავთ. ზოგადად როგორ დაიწყო აი მუსიკასთან თქვენი განსაკუთრებული დამოკიდებულება, ცოტა უკან რო გადავინაცვლოთ? იცით რა, ნუ ეს მუსიკალური დამოკიდებულება არის ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ ბავშვობიდან ძალიან ჭიდრო კონტაქტში ვართ მე და ჩემი დადა ძალიან. ამით ვცხოვრობთ მუსიკარ ჩვენი lifestyle-ი. ის რომ მუსიკალური განათლებაც სწორად მივიღეთ, ეს მშობლების დამსახურება და შემდეგ მეგობრების ნაგერძინისთან ერთად, ჩემ უსაყვარლეს და ნიჭიერ მეგობართან ერთად უკვე 5 წლის
ტანდემი გვაქვს და ალბომიც კი ჩავწერეთ. არის ჩვეულებრივი ტანდემი უნდა ვახსნათ. კი, ერთ-ერთი სხვათაშორის ერთ-ერთი პირველი საღამო, აქ კი გამართეთ რამოდენიმე დახურული საღამოები. გამრეკელის გალერეაში ქონდა ძალიან თბილი და კარგი საღამო და შემდეგ მოგვიწვეს ლონდონში, აი ესე უცბად. კი, ეს იყო საერთაშორისო ფესტივალი. ბორო მარკეტი არის ესეთი ადგილი ლონდონში, სადაც საქართველო იღებდა მონაწილეობას. ძალიან საინტერესო პროგრამით, ქალბატონი მაკო აბაშიძე იყო ამის ორგანიზატორი და საინტერესო პროგრამა იყო, ანუ საქართველო იღებდა მონაწილეობას როგორც ღვინით და კულინარიული თავისი სიამაყით, ასევე ქართველი მხატვრებიც წარსგებოდნენ. ბატონი ოთარიოსელიანის ფილმის ჩვენება იყო გიორგობის თვეოს და შემდეგ ჩვენ და ბატონი ოთარს ჰქონდა ერთად საღამო მედაძინის მუსიკალური შესრულებით და იყო ძალიან, რა ვიცი, ბედნიერები ვიყავით და ნამდვილად და სწორედ ბატონი ოთარის ფილმის ჩვენების მერე იყო ეს ჩვენი საღამო და ეძღვნებოდა რა თქმა უნდა ოთარიოსელიანს და ჩვენ ამით ბედნიერები ვიყავით და დღემდე ვარ. კიდევ ხომ არ გავოტებათ კონცერტი? სხვათაშორის კი ახლა ხანს ქონდა მოლაპარაკება ვენაში წარიმართება შემოდგომაზე და ძალიან გველიან. საქართველოში არ უნდა ველოდოთ? საქართველოში სხვათაშორის ძალიან ხშირად არა, მაგრამ რაღაცა გარკვეული მოთხოვნა არის ჩვენზე. ხო, ძალიან დარწმუნებული ვარ იქნება და თუ კი გამოჩნდება დაგვიდით, რომ კიდევ ერთხელ მოგბრძანდებით მერე ჩვენთან და უკვე დავაანონსებთ თვითონ საღამოს და ჩვენც გესტუმრებით აუცილებლად. გამოდის რომ ელჩებიხართ ხო ქართული კულტურის განსხვავებული ადგილებისა და ლოკაციებისა, რომელიც ვახსენეთ, ძალიან ბევრს მოგზაურობთ ზოგადად და ალბათ ყველგან იყენებთ ამ შანსს, რომ რაც შეიძლება მეტმა საინტერესო ადამიანმა გაიგოს ჩვენი ქვეყნის შესახებ. კი, აქვე მინდა ვახსენო აუცილებლად, არ წავალ თქვენი ეთერიდან ისე რომ არ ვისაუბრო ჩემი დის შესახებ, რომელიც ასევე აი ძინი თავისთავად გახლავთ არაჩვეულებრივი ლამაზი ელჩი საქართველოსი და ჩემი დაც მინდა ვახსენო, ვინაიდან უკვე ძალიან დიდი ხანია წასულია საქართველოდან, არის ძალიან საინტერესო და ნიჭიერი შემსრულებელი, სხვათაშორის არავის არ გავს მისი წარმოდგენა და შემოქმედება, არის აბსოლუტურად განსხვავებული, საინტერესო სახე აქვს საკუთარი, არის რაც ყველაზე მთავარი მსახიობი და ამ თავის მუსიკალურ წარმოდგენას ასრულებს როგორც მინი სპექტაკლს. და ამას წინათ თქვენი პროდიუსერი მეკითხებოდა, როგორი ადგილი უჭირავთ ქართველებს საზღვარგარეთ? მინდა გითხრათ, გადასარევი ადგილი უჭირავთ? არაჩვეულებრივი ადგილი, ამის ერთ-ერთი ესეთი თვალსაჩინო წარმომადგენელი არის ჩემი და მოსკოვში და არა მარტო მუსიკას რომ დავანებოთ თავი, თანამედროვე ხელოვნებაში აქვს ძალიან დიდი წვლილი და მოკლედ კარგი გოგოა. ნამდვილად ძალიან კარგი გოგოა. საინტერესო მისი შემოქმედება, რადგანაც არ არის მირანდა ჩვენთან ერთად, მაშინ ბოლომდე ჩვენზე გადმოვალთ. საინტერესო მისი კონცერტი როგორ მიმდინარეობს? თუ ასრულებს და დარწმუნებული ვარ ასრულებს ქართულ სიმღერებს, რომანსებს, ხო? მისი სტილი, მისი ხაზი წამყვანი რა არის? ზოგადად წავიკითხე, რომ ძალიან რთულია, რომ რაღაცაი ერთი წინადადებით შეაფასო ეს სტილი, იმდენად განსხვავებულია შესაბამისად. სხვათაშორის ძალიან კარგი მუსიკალური კრიტიკოსები ყოველთვის აღნიშნავენ, რომ ვერანაირად ვერანაირ მას ვერ მიუსადაგებენ და ვერავის ვერ შეადარებენ, ვინაიდან მღერის ყველა ენაზე, რომანსის ჟანრში მღერის, აბსოლუტურად ყველა ენაზე ასრულებს თავის ნაწარმოებს და სხვათაშორის ძალიან დიდი შემოთავაზება ჰქონდა, რომ მიიღო მონაწილეობა ყველაზე დიდ ფესტივალში, ყველაზე დიდ საერთაშორისო ფესტივალში, სწორედ აი ამ გზით ნომინაცია ექნებოდა World Music-ი. და ალბათ თავის შემოქმედების შესახებ თვითონ უკეთ გიამბობთ მერე, რომ გეახლებათ ეთერში და თან იმღერებთ. უნდა ყოფილიყო ჩვენთან სტუმრად, მაგრამ როგორც თქვენ თქვით, ხშირად მოულოდნელად ხდება ხოლმე თქვენ ცხოვრებაში რაღაცები და ესეთი შემთხვევა იყო, იმიტომ რომ გუშინ მოუწია უცბად გაფრენა, თორემ მაყურებელი ალბათ ელოდა კიდეც და ანონსეთ თქვენ ხო და მინდა იმედი გვაქვს, რომ მომავალში ერთადაც იქნებით ჩვენი სტუმრები. თქვენგანაც ძალიან საინტერესო იქნება მისი შეფასება. აი ხო ფიქრობდი, მართლაც ძალიან რთულია, ერთი სიტყვით, ერთი წინადადებითაც კი რომ დახასიათო, მაგრამ თავი არის უმნიშვნელოვანესი ის, რომ
Miranda Argaus Aravis, Aramatrogus Mobera, Litam Sahibi, Saito, Pironola, Taris Absolutura, Tara Ordinaluri, Aris, Talian Originaluri, Taravis Arasdros Arbazos, Ezeheba. Simherasas, Miss Tsekwasas, Miss Shesrulevas, Rosa Lexeps Ambos, Rogor Mikaus Supra, Rogor Sagamo, Rogor Megobrops, Absolutura Argaus Aravis, Arsaxurilo, Minmes Mibazos. Да, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, საერთოდ ცხოვრებაში და მე თუმეტეს ხელოვანი ადამიანისთვის. Აქვს ძალიან დიდარი ვოკალური მონაცემები, ძალიან ესეთი მსუყე და ლამაზი მეცო-სოპრანო, ულამაზესი. Დაბლები აქვს ულამაზესი, მე როგორც მუსიკოსი საერთოდ ძალიან დეტალურად ვიხედავ, მაგრამ გემრიელი, აი მე ესე შევაფასებდი. Და ძალიან მომწონს ის, რომ მღერის სხვადასხვა ენაზე და სხვადასხვა ჟანრში. ეს არის ძალიან დიდი სპექტრი. Испанურად მღერის და როცა მას მღერის, მღერის ესპანი, გეგონებათ რომ ესპანელია. რუსულ რომანს მღერის, გეგონება რომ რუსია. ბოშურ სიმღერებს მღერის, გეგონებათ რომ ბოშა. ფრანგულად როდესაც მღერის, გეგონებათ რომ ფრანგია. ასე რომ აი ძალიან მუსიკალურია და ეს განაპირობებს იმას, რომ აი ესე ეხერხება ჯერ ესეთი ამდენი ენის სწავლა და მერე ის რომ აი ესე ზუსტად იგრძნოს ის ხასიათი ამა თუ იმ ნაწარმოების თუ ქვეყნის თუ აი ამ ხალხის. Რაღაცნაირად დავაბალანსეთ მგონი ის მომენტი რომ ვერ მოვიდა დღეს ჩვენი ამარი ძივა. მაგრამ მე ვფიქრობ მაყურებელს ძალიან გაუჩნდა იმის სურვილი კიდე ორ მაგათ რო იყოს ჩვენთან ერთად, მაგრამ პირდებით რომ ოდესაც ჩამოვა უკვე ერთად მოგვიდა. ერთი ძმა პატიეთ მინდა დავამატო რომ ძალიან დიდი მნიშვნელოვანი თვისება რაც ყველაფერში ეხმარება და გარშემო ყოველას ახალისებს ის აქვს რომ თითოეულ წამს ძალიან ბედნიერია და აი ამის უნარი აქვს რომ ყველაფერი აი ძალიან უბრალო რამეც კი ისე აღიქვას რომ გახდეს ბედნიერი და მე მგონი ეს უნდა ვისწავლოთ ყველა მე ჩემ თავს ყოველთვის შევძახი მე დაცეგეთია მე კარგი დამეცადინები ვარ ეს ძალიან კარგია ეს ძალიან ეს არის მისაბაძია მე ვფიქრობ ნამდვილად ძალიან კარგი თვისება არის კი რა შეიძლება ეხმარებით სხვა ადამიანებს რომ გააბეთ ნერო, იმიტომ რომ საქველმოქმედო საქმიანობა არის თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც ვთქვი, ამ მიმართულებით გაქვთ გეგმები სხვა ახლო მომავალში. გარდა იმისა, რაც უკვე განხორციელდა. კი, რა საკურველია, ნუ მოხდება ნურანაირი კატაკლიზმა და კატასტროფა, იმიტომ რომ შარშენ ძალიან დიდი ტრაგედია განიცადეთ. და ამ ტრაგედიის შედეგად სხვათა შორის მირანდა, რომელიც იმყოფებოდა სამუზეუმო ფონდების შეკრებაზე და აბსოლუტურად უნდა ესაუბრა მუზეუმის თემატიკაზე და პრობლემებზე. ვინაიდან ქონდა ძალიან დიდი რეგლამენტი, უნდა ეთქვა სიტყვა. გამოვიდა და აი ესეთი პაუზის შემდეგ მიმართა საზოგადოებას ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები იყვნენ შეკრებილი მიმართა საზოგადოებას რომ ჩემ თბილის აი ესე გაუჭირდა და ესეთი ტრაგედია დატრიალდა და ხალხო კი მოევლება მუზეუმს მაგრამ მოდით ჩემ ქალაქს დავეხმაროთ და თელმა აბსოლუტურად იქ შეკრებილმა მნიშვნელოვანმა საზოგადოებამ მხარი დაუჭირა სრულიად და შეიკრიბა იქვე საორგანიზაციო კომიტეტი და მოკლედ ეს განხორციელდა და ძალიან კარგი საქმე გაკეთდა. რა ვიცი, დავეხმარეთ ბევრ ადამიანს. რაც თავარია ფოტოებიც იმედი მაქვს რომ გაიზრდება, ნუ ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის რომ ზოგადად ჩვენი დახმარება მსგავსი შემთხვევების შემდეგ მომავალში აღარ იქნება საჭირო არასდროს, მაგრამ ყოველთვის გამოჩნდება ისეთი ადამიანი ბუნებრივია, ვისაც ჭირდება სხვისი დახმარება, ხო? ამაში ალბათ გეხმარებათ იცით, რომ ძალიან საინტერესო მეგობრები გყავთ, როგორც ელენემ გადაცემის დასაწყისში აღნიშნა, მთელი მსოფლიოს გარშემო, არა მარტო საქართველოში, ხო? ნუ ეს ალბათ ყველაზე დიდი სიმდიდრეა ზოგადად ადამიანს, რაც შეიძლება გააჩნდეს ფოტოებსაც ალბათ
ახავს ჩვენი მაყურებელი. Ну ზოგადად ძალიან საინტერესოა თქვენი ცხოვრება და ალბათ ბევრისთვის ამ კუთხით საოცნებად რო ხვდებით ბევრ საინტერესო ადამიანს. ხო, ერთ-ერთი ალბაჩინო. აი როგორ მოხდა ეგ შეხვედრა? ო, ეს ისე მირანდას მეუღლე გახლავთ ძალიან კარგი ბიზნესმენი, რომელმაც და სპონსორა, არ მინდა ეს სიტყვა ვთქვი, იყო პროდიუსერი ერთ-ერთი ფილმის, ძალიან კარგი ფილმის, და ამ ფილმმა მონაწილეობა მიიღო ვენეციაში კინოფესტივალზე. ეს იყო 2012 წელი, მე მგონი, ხო? და ну, ჩვენ შევიკრიბეთ მეგობრები ამ მოვლენას, ესე როგორ გავატარებდით და წავედით მეგობრები ერთად ამ ფესტივალზე, სადაც ძალიან ბევრი ვარსკვლავი იმყოფებოდა და მათ შორის მადონაც იყო და ამ სახეობების ღმერთი, ნამდვილად ღმერთი, იმიტომ რომ ზუსტად ესეთ დამოკიდებულება აქვს ალ პაჩინოს მიმართ. თვით ალ პაჩინოსთან ერთად გავატარეთ ბედნიერი 5 დღე, მოკლედ ეს იყო. ფანტასტიკა დაუვიწყარი და არაჩვენა. აუცილებლად უნდა კითხოთ სამომავლო გეგმებზე. კი ბატონო. ერთად თქვენი კოლაბორაცია, რომელიც არაჩვეულებრივი არის და ცალ-ცალკეც თუ გაქვთ რაიმე გეგმები, რაც უკავშირდება ჩვენს საქართველოსთან, რომ ჩვენს ვიყოთ მაქსიმალურად. კი ბატონო, აი დახმარებებზე ვისაუბრეთ და ძალიან დიდი მოთხოვნა გვაქვს, რომ ნუ იქნება ნურანაირი ტრაგიკული შემთხვევები, ვინაიდან ძალიან დიდი დახმარება ჭირდება საქართველოსი კულტურას და ამ მიმართულებით დავაფუძნეთ ფონდი საქართველოს კულტურისა და თანამედროვე ხელოვნების განვითარების. რამოდენიმე საინტერესო პროექტი უკვე შევასრულეთ რამოდენიმე ძალაშია, მაგრამ კიდევ უფრო გრანდიოზული და ამბიციური გეგმები გვაქვს, რაშიც იმედი გვაქვს, რომ თავრობაც მხარში დაგვიდგება, ამას ჯერ არ გიამბობთ. მაგრამ აი გითხარით, რომ ძალიან დიდი დახმარების გაწევა ჭირდებათ მხატვრებს, მუსიკოსებს, ქორეოგრაფებს და თვითონ ქორეოგრაფიასაც და ყველა სფეროს კულტურის წარმომადგენლებს. ამიტომ აი ესეთი ჩვენი რესურსი, იგივე ადამიანური, იგივე მეგობრებრული კონტაქტები, რომლებიც არიან ნამდვილი მეგობრები მთელ მსოფლიოში, ძალიან დიდი ინტერესით გამოეხმაურნენ. ეხლა ხანს იყო ჩამოსული ნიუ-იორკის ერთ-ერთი დიდი მუზეუმის დირექტორი გახლავთ ბევრი წლის მანძილზე, ბატონი ნიკილინი, რომელიც ასევე ისევ და ისევ მირანდას გამო დაინტერესდა საქართველოთი ბევრი წლის წინ და პირველად ჩამოვიდა, ზუსტად მირანდას დამსახურება იყო, რომ ეწვია საქართველოს და ეხლა წერს ძალიან მნიშვნელოვან წიგნს საქართველოს შესახებ. ეს ეპოქა მოიცავს მე-18 საუკუნის შუა ხანიდან დაწყებული ბოლშევიკების პერიოდამდე, იმიტომ რომ თბილისზე უკაცრავ თბილისზე ექნება წიგნი, იმიტომ რომ ეს პერიოდი იყო თბილისისთვის ყველაზე საინტერესო, როგორც ქალაქის განვითარებისთვის. ეს ერთი ადამიანი და კიდევ ბევრი სხვა, იგივე მარინა აბრამოვიჩი, რომელიც არის დღევანდელი არტის ღმერთი და ბევრი აი ესეთი ადამიანი ჩაერთვება საქართველოს კულტურის მხარდასაჭერად. ფანტასტიკური ამბით ვასრულებთ თქვენი ჩვენ საუბარს. ძალიან მალე გავიდეთ რო თქვენთან საუბრისას და კიდევ ერთხელ უნდა გთხოვოთ, რომ მოგისმინოთ, წარმატებას გისურვებთ ყველა იმაში და ჩვენ მაყურებელს ვუსურვოთ, რომ მათი ცხოვრებაც აი ამ დენი საინტერესო ამბით და შეხვედრით იყოს სავსე, მგონი უკეთეს ვერაფერს ვერ ვუსურვოთ. კიდევ ერთხელ დაუტყვებით აბა არაჩვეულებრივი ტანდემით ქალბატონი დინი და ქალბატონი მედია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. Someday, when I'm awfully low, when the world is cold, I will feel a glow just thinking of you and the way you look tonight. Yes, you're lovely, with your smile so warm and your cheeks so soft, there is nothing for me but to love you and the way look tonight. With each whirl your tenderness grows, tearing my fears apart, and that laugh that wrinkles your nose touches my foolish heart. Yes, you're lovely,
never ever change. Keep that breathless charm, won't you please arrange it? 'Cause I love you and the way you look tonight. Change, keep that breathless charm, won't you please arrange it? 'Cause I love you just the way you look tonight, darling, just the way you look tonight, sweetheart, just the way you look tonight. Umrobistvis da imistvis ro am simgherit dasrulet chemgan imtoro chemtvis ert-erti qolaze saqvare simgherit. Ketanas eseti mshvenieri kalbatonebi ro kostudiashi bedniari unda iqo. Kidev ertkhol didi matloba maqirobovski. Chotakhne davemshvidobebi davrundebi zalyan male.